რომელი საუკუნე არის, ბავშვმა უნდა კრასკოს, რაცი პოლი და ისი კრასკაი და ისი მშობელმა კაცო, რომელი საუკუნე არის? რომელ სკოლაზეა ლაპარაკი წერი თავზე? ყველაფერს თავი დაანებე. ბავშვი არ არის, ბავშვი საიდან იქნება, სოფელში თუ არა იმ გაჩერდა კაცო. რაღა დროს სკოლაში არის. ბავშვი არ არის, ვერ მივიდაო წესაო. საიდან მივა ბავშვი? სოფელში საიდან არ გაჩერდება. პირველი კლასი. შეიცალა ტევი და ბიჭია იმიტომ რომ არ არის. რამდენი წელია ბიჭებო, ვითხოვთ ჩვენ რომ რაიონებში მაინც გაკეთდეს რამე, რომ ახალგაზრდობა დაისახნოს, მაგრამ არაფერიც არ გაკეთებულა და იძულებული გახდა წავიდა ის ახალგაზრდა სადაც სტადიონი ხო გქონდა? ხო იყო. მეც ვთამაშობდი ზედე და ჩემი შვილებიც თამაშობდნენ, მე ყველა თამაშობ. წადი ახლა ნუ ბურთი გააგორე აქანა თუ გააგორო. დიდი პატარა აქ ადი ბერი ხალხი, ადი კაია, ახლა ეს ავტობანი იმასნეს სტადიონი და არაფერი არ ჩანს იმის. მე რო ვიკითხე ეგ სახელმწიფო ბალანსი არის ეგეო და ჩვენი ბალანსი არ იყო, რანაირი საბუთი არ იყო. რა როგორ არ იყო? სახელმწიფომ გაგვიკეთოს ისე სახელმწიფოს იმათ საწევი და ტენდერი ჩატარდა იმის, გამგებელი უნდა იყოს, იხარჯა მოადგილე უნდა იმიდან, რომ ის სტადიონი გაკეთებული. ხო არიან დასახლებული და არიან. რანაირი საბუთი არ იყო, ელემენტარული სახლის ეზო რო გაქვს, იმის საბუთი გაქვს და სახელმწიფომ ფული დახარჯა ზედე და იმის საბუთი არ არის. დარბაზი რო არის, ეგეც რო ვიკითხე, ეგ დარბაზი რო არის, არც ემის საბუთი არ არის. გადავალ ახლა ემაში შევალ ვიცხოვრებე და თუ არ გამოჩნდეს პატრონი მე ნახავ. გამოჩნდება საბუთი. მერე ხო გამოჩნდება საბუთი. ასე გამცა პასუხი ჩვენმა გამგებელმა. შენდება და მის არის მოსაცდელზე უთხარი, აგერას ელემენტარული წყალი ჩამოდის შიდა დანგრევაზე არის, ორი პაჭკა ცემენტი უნდა რომ მოიტანონ დაასხან ემას, ემაზეც არაფერი. სიმართლეს იტყვი, ნაციონალი ხარ. ეს ხარ, ის ხარ, რა შუაშია ნაციონალი, არც ნაციონალი არავინ არ. ჩამოინგრევა, მოყვება ვიღაცა სიმართლეს რო ეყუპება ემ მოსაცდელში და მერე გამოჩნდება სულ ყველა. გზა. ახლა ჩემი უბნის სანაგაო ბოდიში და სანაგაო გახადეს იქ ეს შემოსასვლელი გზა, მიწის საყარები და ისინი გახადეს. და ვაკეთებ. ელემენტარული სკოლის წინ, ბაღის წინ ნახეთ რას გავს ჯერა ეს ტერიტორია. სად არის რა საწყალი ივანიჩი რომ მოკვდა ნაგავი, სად ხარ რა სიბინძურეა რო არ ივანიჩი რომ მოკვდა ზმო შუაღამისას გზა არ იყო. 112 გამოუძახეს რომ მოტოციკლეტით უნათებდი შუქებს და მიცვალებული ისე შევასვენეთ სახლში არ იყავით. სამაშველო გამოიძახოს ბიჭო. სამაშველო რომ იმაში დაგჭირდება სოფელში მიცვალებული ეზოში მიიყვანო სიწყვილე არ არის კაცო. რომელი საუკუნეა? ფულს ხო არავინ ითხოვს და საჭმელი მომიტანეო და ღამის პირველ საათში. სოფელში განათება გააკეთე და არ ანათებს კიდე. ეს განათება, სოფლის განათება არ ანათებს. შეიწერეთ მაგის რაღაც. ეს აქეთ გააკეთეს განათება. ჩვენ უბანში არც განათება არის, არც გზა არის. აი რომ მოკვდება. ხიდი გზა მაინც ორი გააკეთეს. ტონა ნაგავი იყო, რო იწვიმა და ჩამოიტანა იქიდან რამდენჯერ უთხარით გამგებელს რომ ხიდი არის გასაწმენდი და თავისი ხარჯებით რომ მიიყვანა ადამიანმა ტრაქტორი გააწმენდია იმან რომ წელიწადი მეტი იდო იმდენი ნაგავი რომ ხიდი ჩავარდახავ. ჯერ იმას შეგხვიდე რომ ეს ხიდსო ჩინელები რო იხმარენო გაარემონტებენ და დატოვებენ ისეო ჩვენი უბნის. არაფერი ის ტონობით ნაგავი იყო ზედ მერაბიმ გააწმენდია მერე ტრაქტორი რო ეიყვანა თავის ეზოს.